ადგილობრივი საერთაშორისო უფლებამოსილებისგან შემდგარი ჯგუფი ქართულ ციხეებში წამებისა და არაადამიანური მოპყრობის მოტივებსა და მართლმსაჯულების სისტემაში მის როლს შეისწავლის. კვლევის მიზანია გამოარკვიოს რა ფაქტორები განაპირობებდა ციხეებში წამებას და მის ფოტოვიდეო გადაღებას, რა ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ მეთოდებს იყენებდნენ წამების პროცესში. ეს მარტო ერთ კონკრეტულ ციხეში ხდებოდა თუ ქვეყნის მასშტაბით? კვლევის ანგარიში საფუძველზე საერთაშორისო ექსპერტები საქართველოს მთავრობას ციხის მართვისა და მომავალში წამების ფაქტების თავიდან ასაცილებლად რეკომენდაციებს გადასცემენ. არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად კვლევაში მონაწილეობს სასჯელ ასრულების სამინისტროც. სოზარ სუბარის თქმით, უფლებადამცველებს ციხეებში შესვლის პრობლემა არ ექნებათ და სამინისტრო მათ ყველანაირად დაეხმარება. კვლევის პროცესში 1200 მსჯავრდებული გამოიკითხება, რომელთაგან 600 ყოფილი პატიმარია. შედეგების გამოქვეყნება 2014 წლის პირველი ნახევრიდან იგეგმება. ყველა საპრობილე იქნება ღია, სადაც მოისურვებენ შესვლას. ნაკლებები პატიმრები არის პრაქტიკულად ყველგან, შესაბამისად ყველგან მზადყოფთ შევქნათ მაქსიმალურად კარგი პირობები. კვლევა გულისხმობს იმას, რომ ანალიტიკურ დონეზე გავიაზროთ რა როლს თამაშობდა წამება და არა ადამიანური მოპყრობა, ზოგადად ციხის სამართლის მართლმსაჯულებაში და ციხეების ადმინისტრირებაში. იმისთვის, რომ ეს მომავალში თავიდან იქნას აცილებული და ციხის სამართლის მართლმსაჯულება მართლაც გაჯანსაღდეს და ჯანსაღი ფორმები გამოიყენებოდეს მართლმსაჯულების პროცესში, საჭირო არის, რომ ეს სამწუხარო და ძალიან ცუდი გამოცდილება, რომელიც ქვეყანას აქვს, სწორად იქნას გააზრებული. განება, რომელიც დღეს მოხდა არასამთავრობოებს შორის, რომ მოხდეს შეფასება კომპლექსური, რასთან ქონდა საქმე, რამდენად მასშტაბური იყო ეს დავალება, რა სად ხდებოდა, რა მეთოდებით ხდებოდა, ამას გააკეთებენ არასამთავრობო ორგანიზაციები.